მიწის საკუთრების რეგისტრაცია მარტივდება. იუსტიციის მინისტრი იმ კერძო კომპანიის წარმომადგენლებს შეხვდა, რომლებიც მიწის აზომვით სამუშაოებს აწარმოებენ. მიზანი რეგულირების წესის შემუშავებაში კერძო კომპანიების ჩართვა და ახალ ინიციატივებზე შეთანხმება იყო. ახალი ინიციატივები უძრავი ქონების რეგისტრაციის პროცედურების გამარტივებასა და მესაკუთრის უფლებების დაცვაზე უნდა იყოს ორიენტირებული. ვიკამათებთ ამაზე, და რომ ნახაზი იყოს. ჩვენ ვასრულებთ მუშაობას იმ მნიშვნელოვან პაკეტზე, რომელსაც მთავრობას შერთავაზებთ ჩვენ და ეკონომიკის სამინისტრო, იმისთვის, რომ ჩვენმა გლეხებმა, ფერმერებმა და კერძო პირებმა ზოგადად შეძლონ უფრო მარტივად დაირეგისტრირონ ის მიწები, რომლებსაც აქამდე საბუთების ნაკლებობის, ხარვეზების ან სხვა პროცედურების, ან თუნდაც საფასურების გამო ვერ ირეგისტრირებდნენ. ეს იქნება კომპლექსური პროექტი, რომ კერძო პირების, კერძო საკუთრებაში მიწების დარეგისტრირება წახალისდეს და გამარტივდეს. რეალურად შედეგი ის იქნება, რომ მონაწილეობას მიიღებენ კვალიფიციური სპეციალისტები ამ სისტემაში, ანუ სერტიფიცირებული ამზომველები უკვე შეადგენენ ნახაზებს სტანდარტების მიხედვით. და შედეგად მივიღებთ, რომ აღარ იქნება უზუსტო სარეგისტრაციო მონაცემები წარმოდგენილი.